მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით დაპირებული ვიდეოთი და დღეს უნდა გაჩვენოთ ჩვენი სამზარეულო. წინასწარ გეტყვით რომ ალბათ სუბიექტური ვიქნები, მაგრამ სამზარეულო მომწონს, აი ძალიან ძალიან ზუსტად ცეთი პინტერესტული და საყვარელი გამოვიდა როგორც გქონდა ჩაფიქრებული და ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ადგილი არის ახალ სახლში. მოკლედ ეს არის ჩვენი ლამაზი საყვარელი სამზარეულო. ეხლა ყველაფერს დაწვრილებით დაგათვალიერებინებთ და მოგიყვებით. პირველ რიგში გეტყვით სამზარეულოს ფასადზე, რომელიც არის ძალიან მშვიდი ფერი, მონაცრისფრო, მოცისფრო, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ამ ფერზე. ეს არის მატი ზედაპირი, რომელიც წესით ძალიან მარტივი მოსავლელი უნდა იყოს. აუცილებლად დაგიწერთ თუ დაგაინტერესებთ კოდსაც, თუ რა კოდი არის და გადავწყვიტეთ, რომ მხოლოდ ეს ფერი არ ყოფილიყო და ინტერიერში შემოვიტანეთ ესეთი თბილი ხის ფერი ელემენტიც, რომელიც ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ძალიან მოუხდა. მათ შორის მაგი და უბრალოდ მაგი და მე შევუხამეთ ამას, მაგრამ ყველაფერი რაღაცნაირად ერთად ზის. ასევე მინდა გითხრათ აი ამ კუთხის შესახებ, რომელიც არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი კუთხე. როგორც კი ვიწყებდით სამზარეულოს დაგეგმვას, მაშინ ვიცოდი, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო თაროები, იმიტომ რომ აღარ მომწონს მთლიანად დახურული სამზარეულოები, რომელიც ჩემი აზრით ცოტა მოსაწყენია. და გადავწყვიტე, რომ აი აქ ესეთი ლამაზი მცენარეები და ფერადი ჭურჭელი დამელაკები და ამას კიდევ შემატება ფერადი ჭურჭელი, რომელიც უკვე შეკვეთილი მაქვს და მე ნელ-ნელა რასაც კი შემომატებ ხოლმე სახლს თქვენ დაგათვალიერებინებთ. რა შეიძლება დანარჩენ სივრცეს გვაქვს უამრავი სათავსო, აი იმდენად დიდი სათავსო, აი მაგალითად ეს არის მთლიანად ფელს კედელზე სათავსოები ჩამონტაჟებული, რომელიც ჯერ კიდევ ვერ ავითვისეთ და ფიქრობ, რომ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ზედმეტი სათავსო არასდროს, ზედმეტი არ არის არასდროს სათავსო. აქაც მთლიანად სათავსოებია, ქვემოთაც ამოდით გაჩვენებთ მაგალითად უკვე ლამაზე ჩამოვაციკციკეთ ჭურჭელი. და მოკლედ ნელ-ნელა ვითვისებთ კარადებს. ეხლა რაც შეეხება ჩასაშენებელ ტექნიკას. აბსოლუტურად ყველაფერი ჩასაშენებელი ტექნიკა და ასევე წვრილი ტექნიკაც შევიძინეთ მიდიაში. ღუმელიც, გასქურაც, ასევე აი ეს გამწოვი, რომელიც მინდა ხაზი გავუსვა, რომ ძალიან პრაქტიკულია, იმიტომ რომ აი ესე გამოდის. და ჩემი ძალიან დიდი რჩევა იქნება, ვინც თქვა ეხლა გეგმავთ სამზარეულოს, ასეთი გამწოვი იყიდოთ, იმიტომ რომ წინა სახლში გვქონდა ჩვეულებრივი, რომელიც არ გამოდიოდა და აი ეს ნაწილი, კარადის ეს ნაწილი მთლიანად დაიორთქლა, ძალიან ჩაჯდა ლაქები და ძალიან გაგუფუჭდა, ასე თქვა ის მასალა და ეს არის ძალიან პრაქტიკული, იცავს მთლიანად კარადებს. ასევე შევიძინეთ მიდიაში ჭურჭლის არეცხი მანქანა, რომელიც ძალიან მიხარია, მაგრამ წინა სახლში არ გქონდა და იმედი მაქვს, რომ ძალიან გაგვიმარტივებს საქმეს. სანამ გავაგრძელებთ სამზარეულოს ტურს, მინდა გაჩვენოთ პატარა კადრი, თუ როგორ მიმდინარეობდა სამზარეულოს ტექნიკის არჩევა მიდიაში. საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი აქვს და საკმაოდ კარგი ფასები, ესევე მინდა გითხრათ. მიდია შოურუმი მდებარეობს ფარსადანის 7 ნომერში. შოურუმში საკმაოდ დიდი არჩევანი აქვთ, როგორც მსხვილი, ასევე წვრილი ტექნიკის და მათ შორის რა თქმა უნდა ჩასაშენებელი ტექნიკის. პირველ რიგში შევარჩიეთ ღუმელი, ასევე გასქურა, შევარჩიეთ შავი ზედაპირი, რომელიც ვფიქრობ კონტრასტული და ლამაზი იქნება. ასევე რა თქმა უნდა გამწოვი, რომელზეც უკვე გითხარით, რომ ძალიან პრაქტიკული აღმოჩნდა. რა თქმა უნდა შევარჩიეთ ჩასაშენებელი ჭურჭლის არეცხი მანქანა, რომელიც გათვლილია 14 პერსონაზე და აქვს რეცხვის 6 სხვადასხვა რეჟიმი. რა შეეხება წრილ ტექნიკას, შევარჩიეთ ხორცის მანქანა. ვცდილობ ხოლმე, რომ ფარში არასდროს არ ვიყიდო და ყოველთვის სახლში დავამუშაო ხორცი. ასევე შევარჩიეთ ჩაიდანი და ხელის ბლენდერი. აბსოლუტურად ყველაფერზე იყო საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები. მიდიაში აუცილებლად დაუბრუნდებით კონდიციონერებისთვის, რადგან ძალიან მზიანი სახლი გვაქვს. გადავიდეთ სამზარეულოს ზედაპირზე. ეს არის კვარცი, რომელსაც ძალიან დიდი ხანი ფიქრობდით, თუ რომელი აგურჩია, ფიქრობდით კორიანს, კვარცსა და მარმარილოს შორის და ბევრი რეკომენდაციის მიხედვით გადავწყვიტეთ კვარცი. ფერებიც რაღაც ისე შევხამეთ, რაღაცნაირი მონაცრისფრო ელემენტები აქვს ამ კვარცს და ამ სამზარეულოზე ფიქრობ, რომ ძალიან კარგად მიდის. რა შეეხება კაფელს, ეს კაფელი დაგხვდა, ეს ბინა რომ ვიყიდეთ, ოღონდ დაგხვდა მხოლოდ და მხოლოდ აი ეს ნაწილი.
კაფელი და შემდეგ ვიპოვეთ ზუსტად იგივე კაფელი და აქეთაც გავაკარით. Ну, ჩაფიქრებული იყო თავიდან, როდესაც ვიყიდეთ, რომ სამზარეულო მხოლოდ ასე ყოფილიყო და მე ჩვენ უკვე რო შევცვალეთ გეგმა, აქეთაც გავაკარით. ასევე ფერი შევუხამეთ ნიჟარის კვარცს და მთლიანად სამზარეულოს და ფიქრობ რა ძალიან მოუხდა. ეს ლამაზი ოქროსფერი ონკანიც ფიქრობ რა ძალიან უხდება როგორც სამზარეულოს ასევე აი ამ თაროს სამაგრებს. თაროს სამაგრებზე უნდა გითხრათ კიდევ ძალიან ძალიან ბევრი ვეძებეთ ოქროსფერი სამაგრები. მოვიარეთ აი აბსოლუტურად ყველაფერი, ყველა ფურნიტურის მაღაზია, ელიავა, აბსოლუტურად ყველა მაღაზია მოვიარეთ და არც ადარ ყარ მხოლოდ იყო თეთრი და შავი. და შემდეგ ეს შეგვიღებს ხელოსანმა შეგვიღება. Ну, სიმართლე რომ გითხრათ, დიდად კმაყოფილი არ ვარ და კარგი იქნებოდა რომ უკვე ქარხნული ოქროსფერი გვეშოვა, მაგრამ ну, ამ ეტაპისთვის მეტი ვერ ვიშოვოთ. იმედი მაქვს რომ მომავალში უფრო კარგს ვიშოვი და გამოვცვლით, თუმცა დროებით მე მგონი ძალიან ლამაზია. მთლიანობაში ჩვენი ჩანაფიქრი იყო ის რომ სამზარეულო არ ყოფილიყო მოსაბეზრებელი. აი მაგალითად ჩვენს წინა სახლში თუ გახსოვთ, გვაქვს მუქი ფერის სამზარეულო და ძალიან მალე მოგბეზრდა და ვინც გეგმავთ სამზარეულოს, გირჩევთ რომ ისეთი ფერი შეარჩიოთ, რომელიც მალე არ გადაღლის თვალს და არ მოგბეზრდება. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება რომ გავიდეს ესეც მოგბეზრდეს თვალი რომ მიეჩვევა, მაგრამ ფიქრობ რომ აი აქ არის უფრო დიდი შანსი რომ გადაახალისო სხვადასხვა ნივთები. ეხლა გადავიდეთ ჩეს მაგიდაზე, სასათელო მაგიდაზე, რომელიც არის საკმაოდ დიდი. თავიდან რომ მოვიტანე თორნიკეთ კორომ ხელ მაგიდა არ გვინდაო, მაგრამ მე ძალიან კარგად ვიყენებთ, ახლა დამიხვდით რომ იდეალურია. აქ ეტევა დაახლოებით 8 ადამიანი. Ну, 10-ით დაეტევა თავისუფლად. რადგან სამზარეულო ფაქტობრივად არის იმხელა რომ სტუდიოდაც კი შეიძლება გამოვიყენოთ. ამიტომ გადავწყვეტეთ რომ აქაც დიდი მაგიდა დაგვედგა და მისაღებშიც. იმიტომ რომ აქაც არის სამნაწილად გაყოფილი, ანუ სამზარეულო, სასადილო და აქ არის მოსასვენებელი. შესაბამისად დაახლოებით 8 სტუმარს აქაც თავისუფლად მივიღებთ და ამიტომ გადავწყვეტე რომ დიდი მაგიდა თან ფარჩიც მე მგონი ძალიან კარგად ჩდება და საერთოდ არ გადატვირთა. ხის ფერზე მინდა აქცენტი გავაკეთო რომ მე მგონი ძალიან კარგად შევუხამ სამზარეულოს აი ამ ხისფერ დეტალს და მათ შორის ეს სკამებიც ძალიან მოუხდა და ყველაფერი ერთად ლამინატთან ერთად მე მგონი ძალიან კარგ კომბინაციას ქმნის. და ხო, აი ეს ჭარიც ზუსტად ფერებში მაქვს დასმული. Ну, რა გოგო ვარ. და ასევე უნდა გითხრათ მეტლახზეც, ეს მეტლახი დაგხვდა და ძალიან გაგვიმართა რომ ესეთი კარგი მეტლახი დაგხვდა, იმიტომ რომ მთლიანობაში ძალიან მოუხდა სამზარეულოს და კარგია რომ არ შევცვალეთ. ეხლა გადავინაცვლოთ მოსასვენებელი კუთხისკენ. მოკლედ, აი ესეთი ლამაზი რბილი ავეჯი, რბილი კუთხის ავეჯი გვაქვს სამზარეულოში, რომელიც ასევე, რა თქმა უნდა, შევუხამეთ სამზარეულოს ფასადს. ღია ნაცრისფერია, ზუსტად ესეთი დივანი გვაქვს ჩვენს ძველ სახლში, რომელსაც ვეგენებთ უკვე 3 წელია და იდეალურად გაგვიძლო. ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ კომპანია ევიტას, რომელმაც დაგვიმზადა როგორც ეს დივანი, ასევე მისაღები ოთახის დივანი, რომელსაც ცოტახანში გაჩვენებთ. ის კიდე უფრო საოცრება. ძალიან ხელმოსაწვდომი ფასები აქვთ და ასევე ძალიან კარგი ხარისხის რბილ ავეჯს აწარმოებენ. ეს ეს პატარა ყავის მაგიდა და აი იმ კედელზე, გიფსოს კედელზე იქნება ტელევიზორი. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ აი ამ ვიტრაჟს, რომელიც წინა ვიდეოში იმ კუთხიდან გაჩვენეთ და ახლა ამ კუთხიდანაც გაჩვენებთ. როგორც გახსოვთ, ეს იყო მთლიანი სივრცე. სამზარეულო თავიდან არ იყო გამოყოფილი მისაღებისგან, შემოსასვლელისგან და რა თქმა უნდა, ეგრევე ვთქვით, რომ აუცილებლად უნდა გამოგვეყო. და დიზაინერმა შემოგვთავაზა ესეთი იდეა, რომ შუაში ამოგვეშენებინა გიფსო და აქეთ იქით ვიტრაჟული ვიტრაჟები. ეს არის მოძრავი ვიტრაჟი და ეს არის უბრალოდ დეკორატიული ვიტრაჟი, ეს არ იღება. შუაში უნდა დავდგათ აი ამ რა ქვია, არ ვიცი, ავეჯზე უნდა დავდგათ ტელევიზორი და ჩვენი დივნიდან და ასევე მაგიდიდანაც ძალიან კომფორტულად ვუყურებ ტელევიზორს. ფაქტობრივად ორი მოსასვენებელი სივრცე გვექნება სახლში, როგორც სამზარეულოში, ასევე მისაღებ ოთახში. სხვადასხვა ზუსტად დღეს შევიძინე ეს მცენარეები, როგორც კი ასე თაროები დავგეგმეთ, მაშინ მე მქონდა წარმოდგენილი, რომ აქ უნდა ყოფილიყო ესეთი გადმოსული მცენარეები და მე მგონი ძალიან მოუხდა და არც გადატვირთა. კიდევ ვიყიდე ერთი დიდი მცენარე იმ ოთახისთვის და იქაც გაჩვენებთ. და ახლა უნდა გაჩვენოთ ჩვენი ახალი დივანი, რომელიც წინა ვიდეოში არ ჩანდა. აი ეს არის ჩვენი უღუნგულესი და ძალიან ძალიან ლამაზი დივანი, რომელიც
რასაც ქვია დააკვდა ამ ინტერიერს. ხო და შორის წინა ვიდეოში რამდენიმე ადამიანმა დამიწერა, რომ ყველაფერი ძალიან მოსაწყენად თეთრიაო და ჩემი თავარი, ну, არა მარტო ჩემი, მაგრამ დიზაინში უმეტესობა გადაწყვეტილება მემივიღე. ჩემ თავარი ჩარაფიქრი იყო, რომ ყველაფერი უნდა ყოფილიყო თეთრი. რა თქმა უნდა, ხა აქ ძალიან ბევრი რამ დაემატება აქაურობას, სცენარეები კიდევ დაემატება, ბევრი სურათები და თავის ხასიათს მიიღებს, თუმცა ის, რომ ყველაფერი არის თეთრი, მე ძალიან ძალიან მომწონს. დივნის წინ დავდგით ძალიან ძალიან დიდი ტელევიზორი და ესეც სათავსო, რომელიც ქვემოთ სახლში გქონდა, იქიდან ამოვიტანეთ და ძალიან კარგად ჩაჯდა მთლიანობაში. აი, ესეც მეორე მცენარე, რომელიც დღეს შევიძინე, სტრელიცია. ძალიან მინდოდა დიფსისიც, მაგრამ არ ჰქონდათ, მაგრამ აუცილებლად შევიძენ მომავალშიც. ესეც ჩვენი პაბი, აქ დაიდგა საწოლი, იმიტომ რომ ყველაზე მზიანი ადგილია და მთელი დღე მზეზე ნებიურობს ვაჟკაცი. აქ უნდა დაგემშვიდობოთ, შემოკარგებო. ყველაფერი უკვე გაჩვენეთ. სხვათა შორის ბოლო რამდენიმე დღე უკვე სალანძღავ მესიჯებს ვიღებდი, რომ გვაჩვენეთ როზე ეს სახლი და როგორც იქნა ყველაფერი გაჩვენეთ. ეხლა უკვე მართლა გპირდებით, რომ ხშირად შემოგთავაზებთ ხოლმე ვლოგებს YouTube-ზე ახალი სახლიდან, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, ძალიან დიდი мотиваცია არის ჩემთვის ესეთი ნათელი სახლიდან ლამაზი ვიდეოების გადაღება და მოკლედ დიდი ხნით არ გემშვიდობებით.